სტუდენტების ნაწილის გადაწყვეტილებას პროტესტის ნიშნად აუდიტორიებში არ შევიდნენ. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი განცხადებით გამოეხმაურა. საგანმანათლებლო დაწესებულება აღნიშნავს, რომ არ წყვეტს აკადემიურ თუ სამეცნიერო პროცესს, ლექციებზე დასწრება ან არ დასწრება კი ახალგაზრდების ინდივიდუალური გადაწყვეტილება და პირადი პასუხისმგებლობაა. მიგვაჩნია, რომ ჩვენი ქვეყანა ევროპის განუყოფელი ნაწილია და საქართველოს ევროპული გზა უალტერნატივოა. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი არ წყვეტს აკადემიურ თუ სამეცნიერო პროცესს და აქვე ვაცხადებთ, რომ ლექციებზე დასწრება თუ არ დასწრება თქვენი ინდივიდუალური გადაწყვეტება და პირადი პასუხისმგებლობა. თქვენი უნივერსიტეტი თქვენ გვერდითა და არ დაივიწყოთ ცოდნა ძალა.